დღეს მე და ქიმერა ვაჩელენჯებთ წონის კლებას. ქიმერა, როგორ ხარ ძმა? ხო ხარ წონის კლების ხასიათზე ძმაო? იცი რომ სპორტული აქტივობები და რაღაც თან გიყვარს ან ის და გადავწყვიტე მე ქიმერა. მიხარია რომ აქ ვარ ძმა. ქიმერა დაიშვეს ცოტას და ბანკეტში. ნინის გამოხარდება. გამოიწერეთ ქიმერას არხი და ეს ვიდეო ავიდეს რამდენ ლაიქზე რომ განმეორებითი გადავიღეთ? 10,000 ლაიქზე რა. 10,000 ლაიქზე. დღეს გვექნება ოთხი შესასრულებელი დავალება: ვარჯიში, ჭამა, სპა და აუზი, რომელიც აუცილებლად უნდა გაკეთდეს, მაგრამ აქ ყველაფერი მთავარი არის, ერთს აქვს 50 ლარი ბიუჯეტი, ერთს აქვს ულიმიტო ბიუჯეტი. და მოდი ახლა ჩვენ რომ მაყურებელს გავაგებინოთ, ვინ არის 50 ლარის მფლობელი და ვინ ულიმიტოსი, ჯეირანი ვითამაშოთ სამამდე. ჯეირანი, ჯეირანი. ოპა, ოპა. ჯეირანი. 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 ბიჭო, აქაც ღარიბი ვარ. შეიძლება გადავ ყველგან ღარიბი ვარ ვაფშე. ხა ულიმიტო ბიუჯეტს ზევიდან 1000 ლარი გაასწორებდა და ვარ ეს ნახე გოჭივითა 80 კილო არის. კილო და 100 გრამი. აბა, აბა. ჩემზე მეტი ხარ 84 და 500. ანუ მე ვარ 84 და 500 და მოდი ძმაო გავეშუროთ, წავიდეთ, გამოიწერეთ ქიმერეს არხი, ეს ვიდეო დაალაიქეთ, განმეორებითი გადავიღოთ მომატებაზე, რამდენ ლაიქზე? 10,000 იყოს 10,000 ლაიქზე გადავიღებთ განმეორებით მომატებაზე, ვინ უფრო მეც მოიმატებს. ეხლა კი გადავიდეთ მეგობრებო, ამასობაში გამოიწერეთ ჩემი არხიც და რაით გაის არხი არ დაგავიწყდეთ, აუცილებლად გამოიწერეთ და გადავიდეთ. მეგობრებო, ამოვედი ლისზე, 8 ლარი დავხარჯე ტაქსში, დამრჩა 42 ლარი, სულ მაქვს 50 ლარი. ეხლა ცოტა თბილად ჩავიცვი. ცოტა კარდიო სირბილი, ერთ სამ წრეს ალბათ დავარტყავ ორ წრეს, ფეხი ახალი ნაოპერაციები მაქვს, იმიტომ ვარ 84 და 500. მოკლედ 1 კილო ნახევარი მაინც უნდა დავიკლო რა 10 საათში რა. უკვე 10 საათში აღარ, უკვე 9 საათში. და მოდი ახლა ერთ სამ წრეს დავარტყავ, მერე იქნებ ფული როგორ მეყოფა, საუნაში შევიდე და ვარჯიშებს გავაკეთებ, აქ კიდე რაღაცეები. გზადაგზა ნახავთ რეებს გავაკეთებ რა. მოკლედ წავედი. შემოვედით და შევიძინე energy shot-ი და წყალი, რომელიც დამეხმარება ენერგიების მოზღვავებაში და უფრო და უფრო მეტი კალორიების დაწვაში. ახლა გავხსნი ამას, გადავირტყავ და ეგრევე შევარდები კარდიოში. დავიწყე. ერთი ორი წრე კარდიო მინდა და რომ ნახოთ, ერთ 8 თვე არ მივარჯიშე არის. ერთი ორი წრე უნდა დავარტყო რა ცოტა კარდიო და უფალი გამოვიდეთ. მაგარი, მაგრად დავიღლები. აქ იმიტომ ამოვედი ვაფშე, რომ საუნაც არის და წყალიც და მაგიტო ამოვედი რა იდეაში აქ რა არის. გაწვიმდა და მაგრად დავიღალე ერთ პირველი წრის ნახევარი სადღაც ეგრე მაქვს უკვე ნარბენი რა, მაგრამ ქიმერაზე მეც მაინც დავიკლებ რა. აბა გადავირტყათ ახლა და ცხოვრებაში პირველად ვცვავ სხვათა შორის. ხოჭზე ვარ. ხიდე შენ რას აკეთებ, ბიჭო? ეხლა ვამთავრებ პირველ წრეს და როგორ ვარ, იცი, აი გამეხსნა რა. მგონი კარდიო და ვაფშე დავაგდებ წონას. ხოჭზე ვართ, ახლა დავიწყებ ძუნძულით, ცოტას გავხურდები, შემდეგ ავწევ მაღლა და ჩათვალი აღმართძებული რა. ძალიან დამტვირთვოს ეგ. დაახლოებით ერთი 20 წუთი ვირბენ რა, რომ რაც შეიძლება მეტი კალორიები დავწვა დღის განმავლობაში. დროს შეზღუდულები ვარ. მეორე წრეს რჩები, ფეხი ამტკვიდა რა, მაგრად ამტკვიდა ფეხი. იმიტომ რომ 8 თვეა ვაფშე არ მივარჯიშია ფეხის გამო, ოპერაცია ეხლა გავიკეთე და დავამთავრებ რა, ალბათ მეორე წრეზე რა, ეხლა ბოლო წრე იქნება რა. გადავედით აღმართზე მეგობრებო. ძალიან რთულია ეს. წესით ბევრ კალორიას დაგვაწვევინებს. დავიბრიდეთ. ახლა საით წავიდეთ? ორი წრე დავამთავრე მეც, მართლა ვეღარ გაქვაჩავ, ფეხებიც დამეღალა. ჩამოვჯდე ცოტა ხანი თორე დავიღალე. კარდიოს გავაკეთე, მაგრამ გაგვიწვიმდა, ძალიან გაგვიწვიმდა და აუზი არ არის. ხა ფული არ გვაქვს, 42 ლარი დაგვრჩა და ჩავალ. თქვენ თუ ჩახვიდოდით ესეთ ამინდში, დაწერეთ კომენტარში. ახლა გავაკეთოთ ველოსიპედები. ფეხები მაქვს ძალიან დიდი რა, ტანთან შედარებით და ბევრი კალორია დაიწვება წესით. წავედით. ეს დაღმართზე ჩავდივარ ახლა. ჯანსაღი ცხოვრება არის ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი, მაგრამ ამ ბოლო დროს ვეღარ ვარჯიშობ ისე რა. ძალიან გულდასაწყვეტია და ეს ვიდეო იქნება მოტივაცია ჩემთვის, რომ ვარჯიში ისე გავაგრძელო რა. ხედე, შენთან როგორი ველოსიპედებია? მიყურებდით ხო რო დავრბოდით აი. მიდი, მიდი, სველი ხართ ბიჭებო, მიდით, არ გაციდეთ, დავაი, ჯიგრები ხართ. ახლა გადავდივარ მკვლელ ვარჯიშებზე. პრესები უნდა გავაკეთო. აი ესე, ოპა. არა, არა, მაგარი დამღლელი ვარჯიშია და მთლიანად მეწვის უკვე პრესი. აიმე. ჩავპოთ კუნდი საკაიფოდ. გადმოვინაცვლოთ შემდეგ ვარჯიშზე, რომელიც ცხოვრებაში არ მიცდია, მაგრამ ვიცი რომ კარდიოსთვის მკვლელია რა. აჰ, ძალიან ცუდად ვარ. აღარ შემიძლია, მაგარი დავიღალე. რავი, ხიდე, შენ თუ მაჯობე საღოლს, გაღიარებ. ცოტა შევისვენებ ახლა და სხვა ვარჯიშზე გადავინაცვლოთ. აღვიდგინეთ ისევ ენერგიები და გადმოვედით შემდეგ ველოსიპედზე, რომლითაც დავწვავთ უფრო მეტ კალორიას. ამას ახლა მოვუმატებ, ფულზე დავაყენებ, რომ მაქსიმალურად დავწვავთ. რაღაც ნახევარი წელია არ მივარჯიშია და ხვალ კარგად გავიღვიძებ. ცუდად ვარ. ვეღარ ვსმენთ მეგობრებო. ახლა მანახა ხიდესა რას აკეთებს, როგორ ვარჯიშობს. ჩემზე კაი თემებში რო არ იქნება, ეგ ვიცი. ამინდი ძალიან შეიცვალა, ოფლით სულ შემაშრა და მაგრად შემცვიდა, საუნაში უნდა შევიდე, მერე უნდა ვჭამო და მოდი შევალ და აუზში შემეთყვება რა. ო, მაგრად ცივა ბიჭო. აუ, რა ცივია. ჩვენ არ ვნებდებით მეგობრებო, გადმოვინაცვლეთ კრივის დარბაზში და კიდევ მეტი კალორია უნდა დავწვათ. ჩემი სპარინგ პარტნიორი 1 2 3 ოპა! 1 2 3 ოპა! 1 2 3 ავიდე. კონტრშეტევაზე გამო. ახალი სპარინგ პარტნიორი ვიშოვე, ცოტა კალორიებს ჩემ მეგობართანაც დავწვავ და წეღა რა მითხარი ბიჭო? შენი ხელი. ენერგიები ამომეწურა, მაგრამ შევეცდები, რომ მეტი კალორია დავწვავ, ამიტომაც აქა ვარ. უფ. ვახ, ჩემი. ლახტის დროა მეგობრებო. უფ. ბოლოს მაინტერესებს დღის ბოლოს რამდენი კილო მექნება დაკლებული, რომ ჩემი შეყვარებული გავახარო. ეხა შევალ საუნაში. ალბათ ერთი 20 წუთი გავჩერდები. აუ გული ამიშქარდა, მაგრამ ძალიან ცივი იყო. წამ შევიდეთ. საერთოდ რომ შემოვიდეთ 22 ლარი ღირდა. ეხა საუნაში ჯერ წყალში ჩავალ და მერე საუნაში შევიდეთ. აუ მაგარია. მოკლედ ვიხრჩობი აღარ. ერთი ორი წუთი დავჩერდები და გავალ. და სო დამრჩა ჭამა, უკვე ქიმიას ვნახავ. მოვედით მეგობრებო საუნაში, ახლა შევალ და კიდევ მეტ კალორიას დავწვავთ. უფ, რა სიცხეა. რა მიყვარს ლაგჟარი ცხოვრება, მაგრად ასწორებს. ახლა გავჩერდები ერთი 15-20 წუთი და შემდეგ გამოვალ და გადავინაცვლებთ უკვე აუზზე. საუნა ხო ასწორებს. და სხვათა შორის საუნაზე ერთი ფაქტი არის, რომ მგონი როგორც მახსოვს, ფინეთში დაარსდა და სამკურნალოდაც იყენებდნენ. ასევე გასასვენებელ ადამიანებს აქ ამზადებდნენ, ასე ვთქვათ და მოკლედ ძალიან მაგარი რამეა საუნა რა. და უეჭველი თვეში ერთი სამი-ოთხ ჯერ მაინც გამოიყენეთ. ეხა წავედი, არ ვიცი 20 ლარი დამრჩა. რა მასაჟი სად უნდა წავედ, მაგრამ ერთი ადგილი მეგულება და ვნახოთ რა იქ თუ გააკეთებენ 20 ლარად მასაჟს, ეგ იქნება რა. ტრენაჟორებიდან გადმოვინაცვლეთ მეგობრებო აუზზე და კიდევ დავწვავთ უფრო მეტ კალორიას. ჩავალ ახლა აუზში, წავფართხალდები ცოტას და მე რომ აუზის ფუფუნება მაქვს, ხიდეშა მაინტერესებს რა შვება ამ მომენტში. რო ახლა მოვედი, რომ სპორტული მასაჟი გავიკეთო, ანუ რელაქსის სახით. არაო, მაგათ ეგ უნდათ თუ მეთქი, ანუ 20 ლარი მაქვს ხო რა. ანუ სამწუხაროდ არ იყო და დაგვრჩა ჭამა რა, ესე რომ ვთქვათ და ვაფშე ნიეტ მასაჟ რა, ნუ გრუზინსკი ნიეტ მასაჟ ვაფშე. Нет массаж? ნიეტ. Я думала, есть. აუზმა მაგრად გაასწორა. ახლა ცოტა კუნთები გადამეღალა და ვფიქრობ, რომ წავიდე სპორტული მასაჟი გავიკეთო რა. რომ კუნთები აღვიდგინო, ასე ვთქვათ და დაძაბულობა მოვიხსნა. მეგობრებო, აქ ყოფნისას გავიცანით ნიკოლოზი, საქართველოს ნაკრების წევრი, რეკორდსმენი და ვთხოვ, რომ ერთი პერფორმანსი შემოგთავაზოს და გაცუროს ჩვენთვის. ეხლა მე შევუკეთავ ქათმის ტერიაკს 14 ლარი რო ღირს მაგას. ისე მაგრად მომშივდათ. ოთხი აუცილებლად შესასრულებელი მისია რაც გვქონდა, ამით ვამთავრებ ჭამით, 25 გრამი პროტეინია და რაღაც ცილები და რაღაცეები და ქიმერა არ ვიცი რა შვება, მაგრამ მე მაგარი ძალაგამოცლილი ვარ, აი მასაჟი ვაფშე მომადუნებდა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ გაიკეთებთ 20 ლარადო და არ ვიცი, ნახოთ რა. ცოტა არ იყოს მომშივდა ამდენი ვარჯიშის შემდეგ, ამიტომაც გადმოვინაცვლეთ წასახემსებლად, რომ კალორიულ დეფიციტში ვიყოთ და ნაკლებად კალორიული საჭმელები შევჭამოთ რა. ბიუჯეტიც გვაქვს, ამიტომაც ცოტა ლაგზარულად წავიხემსებთ, რომ აღვიდგინოთ ენერგიები. წავედით. კიტრი პომიდორის სალათა მინდა, ნიგვზის გარეშე და მანგოს და ავოკადოს სალათა მინდა, არ გამისინჯავს და პირველად ვსინჯავ, საინტერესო ჟღერს. ახლა დაველოდოთ და კარგად წავიხემსებთ გემრიელად და ნაკლებ კალორიულად. აი ესაა ნამდვილი ფრეშ გემო რა. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. რადგან მეგობრებო ბიუჯეტი გვაქვს შეუზღუდავი, იმას არ ნიშნავს, რომ რაც შეგვიძლია შევუკეთოთ, ყველაფერი ვჭამოთ რა. მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ნაკლები კალორიები მივიღო, რომ ბოლოს მოვიგო ეს ჩელენჯი. ხედე, შენ რას ჭამ ახლა მაინტერესებს მაგ ბიუჯეტით რა. აგერ მივირთმევ გემრიელად და ვინც უყურებთ, დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რომ მეტი მსგავსი კონტენტი დაიდოს. ძალიან პატარაა, წო. ეს რანაირად მაგეყოს? ეს ეხლა 14 ლარის ალაგია, არ ვიცი. მადლობა. მაგრამ მაგრად მომწონს. აა მაგრად. მე მოვრჩი ყველაფერს. მე მიხილავთ უკვე ქიმერასთან და წონით ვნახოთ. მე ჩემი თავისი იმედი მაქვს. მგონია რომ ერთი 800 გრამი მაინც დავიკელე. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოვუხადო ხიდეშას. დღეიდან მოტივაცია მომეცა რომ დავიწყო ვარჯიში რა. ამდენი ხანი თავს ვიკავებდი და გპირდებით რომ ამ ვიდეოს შემდეგ მე დავიწყებ ვარჯიშს და მაგარ ფორმაში დაგიბრუნდებით. ვინც არ იცით, ჩემი ოცნების მანქანა ვიყიდე და ახალი ვიდეო დაიდო ჩემ სახლზე. გადმოდით და უყურეთ, დამიწერეთ რას ფიქრობთ და ვინც ფიქრობს რომ YouTube უნდა დაიწყოს, დაიწყეთ ახლავე რა. რაც მეტი იუთუბერი იქნება საქართველოში, მით უკეთესი იქნება, მით უფრო მეტი განვითარება იქნება და ძალიან მაგარი პროფესიაა და ყველას გირჩევთ. ტრენაჟორები მოვითავეთ, აუზზეც ვიყავით, ახლა გადავწყვიტე რომ მასაჟზე მოვიდე, ზე მასაჟ თბილისს ვესტუმრე, რომელიც მირჩია მეგობარმა და გავიკეთებთ სპორტულ მასაჟს. ახლა კი შევიდეთ და ერთად ვნახოთ თუ როგორ მასაჟს გამიკეთებენ. გადმოვინაცვლეთ ლუკასთან, რომელიც გაგვიკეთებს სპორტულ მასაჟს. მოკლედ ლუკა, უღრმესი მადლობა დღევანდელი დღის საუკეთესო გადაწყვეტილება იყო, რომ თქვენთან მოვედი რა და ესე ტკბილად და გემრიელად დავასრულეთ ეს დღე და ორი სიტყვით რო გითხრა კიდევ რას თავაზობ მომხმარებელს. ესე იგი, მომსახურება მრავალპროფილურია, როგორც გამაჯანსაღებელი სამკურნალო მიმართულებები, ასევე სპორტული. შენ შემთხვევაში ეხლა სპორტული მასაჟი გავაკეთეთ, რახან ვარჯიშობ, დაგეხმარება, რომ შენი კუნთები უფრო ჯანსაღად გაიზარდოს, უფრო ფორმები სასურველი იყოს შენთვის, ასევე თავს უფრო ჯანსაღად იგრძნობ, მსუბუქად იგრძნობ და კიდე იმედია, რომ კი, ცხოვრებაში პირველად გავაკეთე მასაჟი და 100% დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ გესტუმრები. თავს არ ვიქებ, მაგრამ კაი ხელში მოხვდი პირველად. გაიხარე ძმაო, უღრმესი მადლობა. მე და ქიმერაც შევხვდით. მე ნასიამოვნების სახით, გეტყობა, ვიცი, შენ იმენა სიმწირის სიცილი. მანახე რა წეღარ რომ მეუბნებოდი სანამ მოხვდი, აი ეს მასაჟები გავიკეთეო, აუზზე ვიყავიო, იქ ტრენაჟორებზე ვივარჯიშე. ნუ არ ვიცი, რაღაცა საუნაში ვიყავი. ეხლა დადგა ჟამი თუ ვინ მოიგებს 1000 ლარს. 84 რა. ანუ იგივე ტანსაცმელი ვდგებით მეგობრებო, არ გეგონოთ რომ რამე ან წინაზე გავიხადეთ ისე დავდგით, ეხლაც არ. მე დაჟე ისეთი დარწმუნებული ვარ, ტელეფონი ჯიბეში მექნება ძმაო. ტიპმა 1 კილო ნახე, ხო 79 და 100. კამერა, ხო, ტიპმა 1 კილო დაიკრიბა. აბა რა, ბიჭო. 79 და 100 ძმაო, ეს არ აღარ არ ყველაფერში უნდა წავაგოთ. ეგაა ძმაო, რომ ფული თავისა შვება რა. ანუ რახან ღარიბი ვარ, ყველგან უნდა წავაგოთ ძმაო. მე ძალიან ნასიამოვნები დავრჩი. უღრმესი მადლობა. ჩემი ძმა ხარ ქიმერ, გამოიწერეთ ქიმერას არხი აუცილებლად, გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო და მოდი რეალური 7000 ლაიქს გავიდეს, რეალური 7 და გავაკეთოთ წონას მომატება შემდეგი. 7002 ლაიქი ძმა. დავაი. 7002 ლაიქი და შემდეგ შეგებთ. გამოიწერეთ ქიმერას არხი, გამოიწერეთ ჩემი არხი და აუცილებლად, აი ყოველგვარი ყველაფრის გარეშე რა იდგა ეს არხი გამოიწერეთ და იცით ალბათ რა არხიც არის ეგ და ქიმერი, კიდევ უნდა გაკვისოს ძმა. კოცნი და გეხვევით..